პენსიონერებს პენსიიდან 15 ლარი ჩამოეჭრათ. ჯონდი ბაღათურიამ ამის შესახებ განცხადება ლიბერთი ბანკთან გააკეთა. ბაღათურია პრობლემის გასარკვევად მენეჯერებსაც გაესაუბრა. როგორც გაირკვა, ბანკში ტექნიკური პრობლემების გამო პენსიონერებს ფული ჩამოეჭრათ, თუმცა რამდენიმე დღეში თანხას აუცილებლად აღუდგენენ. ქართული დასის ლიდერი თანხის ჩამოჭრას ჯანმრთელობის სადაზღვაო პოლისების დარიგებას უკავშირებს. როგორც მე ეხლა განმიმარტეს, გაიპარა შეცდომ ასე მიმართავენ მე რომ და პენსიონერებს ამ 15 ლარიანი პაკეტის გამო ჩამოაჭრეს 15 ლარი. ჩამოაჭრეს 15 ლარი, თუმცა ჩვენ ეხლა მენეჯერთან ისაუბრეთ და მე შევთანხმდით რომ ის ასე ჩამოეჭრა უკან დაუბრუნდება აუცილებლად.